მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate, დღეს მე უნდა შემოგთავაზოთ Clash Royale. Ну დღეს თამაშობთ Clash Royale-ს და უნდა შევტიოთ Legendary deck-ით, რომელსაც მოითხოვეთ, რომელიც მოითხოვეთ ეკრანზე გამოჩნდება, რომ მოითხოვეთ და რამდენმა კაცმა დაალაიქა. Ну, ესენიც ყავს კიდე ეს მე ორი Legendary, მაგრამ არ გვინდა. იმედი აიყვანთ ამას 300 like-ზე, აუდიოართ უკვე 300 like-ზე და თუ აიყვანთ, რაც მალე აიყვანთ, მით უფრო მალე გამოვა შემდეგი ვიდეოები. Ну, ახალი გაგუძებული ვარ და არ შეიმჩნიოთ. Ну, მოდით დავიწყოთ High Wizard-ი, დავსვათ თავიდან, ნახოთ მოგების. Იმედი არ მაქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვარ საკმაოდ მაღალ არენაზე და აქ ძნელია რომ მოიგო, უბრალოდ ძნელია ამ დეკით, იმიტომ რომ რაღაც არანაირი სტრატეგია არ არსებობს ლეგენდარების დეკით, უყალა ლეგენდარები რო ყავდეს. Ну, არ ვიცი, ვეცადოთ მოიგოთ მაინც, რა პრობლემაა. Ну, აქ ინფერნო მივადევლოთ და ასევე უკან დაუსვათ ჩვენი პრინცესა. Ну, პრინცესა მესროლა ორ სამჯერ ესროლა საკმაოდ და კლოკი და ასევე ლოგმაც დააკლო. ნახოთ რა სიზავს ინფერნო. Ара, ара, ვერაფერს აღარ იზავს. საკმაოდ კარგად ჩამოუყვანეთ სკაია. ძალიან კარგი, ვეცადოთ ავიღოთ ერთი თაუერი მაინც. Ну, აქ გამოუშვა ლამბერჯეკი, ჩვენს ლამბერჯეკი დაუსვათ, ნახოთ რა სიზავს. იმედია ჩვენი ლამბერჯეკი მოერევა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი თაუერიც ეხმარება და აქ რა უნდა ვქნათ, აი მეგობრებო, რა უნდა ვქნათ, აქ გამოუშვა აქ ელიტ ბარბარიანები და ძალიან ძნელია ამის შეჩერება ელექტრო ვიზარდით. კი, მაინც დაარტყეს, ხო ხედავთ, იმიტომ რომ აი რაღაც სტრატეგია არ არსებობს ამაზე, ძნელია შეტევა, მაგრამ რახან მოითხოვეთ, მე გისულებთ თქვენ თხოვნებს. Თუ გაქვთ რაიმე კიდე გასაკუთრებული თხოვნა დაწერეთ, თუ მოაგროვებს საკმაოდ ბევრ ლაიქს, მე რა თქმა უნდა გადავხედავ ყველა კომენტარს, კითხულობ და გავაკეთებ მაგ შეტევებსაც, თუ რაც იქნება ყველაფერს შევასრულებ. თავარია თქვენ მოითხოვოთ და თქვენ გინდოდეთ. Ну აი აქ აგვიღო, უმარტივესად აგვიღო და არაფერი საკეთება აღარ შეგვეძლო ფაქტობრივად, რაღაც უმოქმედოდ ვიყავით. ძნელია საკმაოდ. Ну, ნახოთ მაინც, კიდე შევუტიოთ. Ну, დავაცადოთ აისოს SLX-ი. აქ გამოუშვა ლამბერჯეკი, აის ვიზარდი დაუსვათ და სამზე მაინც არავაღებინოთ, სულ თუ არაფერი სამზე მაინც არავაღებინოთ. Ну, აქ ელექტრო ვიზარდია საჭირო. ასეც არის საკმაოდ შეაჩერა, საკმაოდ კარგად შეაჩერა ეს სკელეტონები. მაინერი გაუშვათ წინ, იმედია ელექტრო ვიზარდი მიწვდება თაუერს. ასეც არის ერთხელ მიწვდა და მეორეთაც კი. ძალიან კარგი, მიწვდა. Ну, აქ მოდის ვიზარდი, რომელიც მეცხრე ლეველზეა და უცნაურად მოგიკლა პრინცესა, რაც ძალიან ცუდია ჩვენთვის და აქ რა უნდა ვქნათ, ლამბერჯეკი და აის ვიზარდი დავსვათ. ძნელია ელიტ ბარბარიანების შეჩერება ამ დეკით, დამერწმუნებით ნახეთ რა უნდა დასაუბრალოთ, რომ ელიტ ბარბარიანები შეაჩერო. ხო, იქიდან ვაჩერებ ხოლმე მე ვოლკირიეთი ვაჩერებ ჩემ შეტევებში, ასევე სკელეტონებით აჩერებენ ბევრი. Ну, აქ ვერ შევაჩერებ უბრალოდ და მოდით ეცადოთ ავიღოთ ალბათ სალითოუერი მაინც. Ну, ლამბერჯეკი წინ მიდის, მაგრამ არ ამგონია ეს ვიზარდი ძალიან კარგად მოქმედებს და როგორც ხედავთ, კიდევ ელიტ ბარბარიანები გამოუშვა. ეს ჩვენი მტერია, ძალიან მაგარი მტერია, იმიტომ რომ ნახეთ, უბრალოდ ვერაფერს ვერ უშვებით ელიტ ბარბარიანებს, მოდიან და მოდიან. Да ძალიან ბევრ ხარდებს ვახარჯებთ, ეს არის მინუსი ლეგენდარების დეკისა, ერთ-ერთი მინუსი და არავიღოთ, არავაღებინოთ სამზე. არავაღებინეთ სამზე, 83-ზე დაუტოვეთ. Ну, ცუდი შეტევაც არ გამოგცულია. Ну, ისევ ჩვენი დეკით ჯობია შეუტიოთ მეგობრებო, იმიტომ რომ კიდე არ წავაგოთ და ელიტ ბარბარიანების დეკით შეუტიოთ, რომელიც არის ძალიან მაგარი დეკი და გაუშვათ ელიტ ბარბარიანები და ასევე ზაპი მოამზადოთ, იმედია ავიღებთ თალ თოუერს მარტივად, მაგრამ ზაპი აქვს საჭირო და იმედია მივლენ თოუერამდე, ხო? ასეც არის მივიდნენ და მოახერხა მაინერის დასმა. Ну, арау, шас мшენიერია. Хо, თან სანამ უტევთ, მინდა გესაუბროთ ერთ რამეზე, ჩემო მეგობრებო. Ну, როგორც ისეთ, YouTube-მა დაკარგა ფული, მილიონებზე არის ლაპარაკი. Да, ну, გამკაცრა წესები დარიცხვისადმი, ანუ ცოტასური ცხავს YouTuber-ებს, როგორც ვთქვი, 10000-ზე მეტი ნახვა უნდა ქონდეს, რომ მონეტიზაცია ჩაგერთოს ამ ვიდეოზე, მაგრამ მე რიცხება რაღაც 5 ცენტი დღეში მაინც. Ну, ту არ არის ჩართული ჩემ ვიდეოებზე მონეტიზაცია, ეს 5 ცენტიც ვერ დამერიცხებოდა, ხო? ვივარაუდოთ, არ დაირიცხებოდა არაფერი მაშინ. Ну, ესე გირიცხება, რაღაც ამაინც ირიცხება და გთხოვთ, შემი თხოვნა იქნება, რომ დააკლიკოთ რეკლამებს და იმედია ავიყვანოთ ეს 5 ცენტი 10 ცენტამდე და რაღაცა იქნება, ხო? და მართალია ერთ თვეში შეიძლება არაფერი არ მოგროვდეს, არც ორ თვეში, მაგრამ გავა რამოდენიმე თვე და რაღაც მაინც ხო დაგროვდება და რაღაცას შევძენ ამ მოწყობილობებს და გავაუნჯობესებ, რა თქმა უნდა. Ну, ხო, გადავერთოთ შეტევაზე. იმედია მოუგევთ 1786-ზე დაუტოვეთ, რაც ძალიან კარგია, მაგრამ 2000-ზე დაგვაკლო იმან.
Ну ака молкирие დავსვათ და ნახოთ რას გამოუშვებს ის ჯერჯერობით თავსი გავებს არაფერს არ უშვებს მოდით მივადევნოთ აი სპირიტი ვოლკირიეს და აქვე მივადევნოთ დავსვათ პროსტორად ელექტრო ვიზარდი ნახოთ იმედია მივლენ ელიტ ბარბარიანებიც მივადევნოთ და იმედია აქ ჯაიანტს მალე ავიღებთ რეინჯისა საჭირო და ძალიან კარგი მშვენიერია მოკლავთ აქ უცმათ ჯაიანტს იმედია ამ ელიტ ბარბარიანებსაც მოკლავთ და მშვენიერია ავიღოთ უნდა წესით ნავიღოთ კი ავიღეთ ძალიან მაგარია კარგად ავიღეთ რეინჯი საკმაოდ მაგარი კარდია იხმარეთ რა ვიცი თუ გამოიყენეთ თუ Magis the Kigout, I rat high set here on God's Lirta, Adula Taikotimitero, Sakmout, Magari, Cardiada, Asewe, Rear Sulagars, Ori, Elixiri, Rat Zalian, Sota, Hot, Amers Munavit, Hakmodi, Barbarian Evigau Shatta, Dagusa Giant, Hulkiri, Dosati Media, Goblinevs, Ganad Gurevs, Sakmout, Sota Darcha, Giant, Sisotsle, Damodit Fireball, US Rolot, Akimedia, Moklaus, Minionevs, Assets. Ari, e მოკლა მარა ჯაიანტს კიდე აქვს ისოც ხლევა და ფაქ მოდი დაპივიხმაროთ და მეორე ჯაიანტი და აქ ინფერნო ტაუერია საჭირო რა თქმა უნდა და ელექტრო ვიზარდიც დავსვათ რომ შეაჩეროს ჯაიანტი კარგია წესით უნდა შევაჩეროთ არავაღებინოთ საკმაოდ კარგად შემოკვიდია ეს ბოლო წუთები ძალიან კარგად შემოკვიდია ასე რომ დავიცვათ უნდა თავი ნუ 9 წამი დარჩა და არ უნდა ავაღებინოთ რა თქმა უნდა ეს ჩვენი ცალი ტაუერი ასეც არი ვერ აგვიღებს ვერანაირად Ну, сулес იყო მეგობრებო. აიყვანეთ 300 ლაიქზე, იმიტომ რომ აუდიო არ ჩაოლებრი. ადვილია, ადვილია 300 ლაიქზე ასვლა თქვენ მომხნევებთ ამით. ასე რომ, აბა თქვენიცით და მომავალ შეხვედრამდე.